ელექტრონიკის გადამღები ჯგუფი მუშაობს პარიზში და ბოლო ინფორმაციით საფრანგეთის დედაქალაქიდან სოფ ზურაბიანი განაგრძობს საუბარს. ვინ დაიკავებს ელისეის სასახლეს მომდევნო 5 წლის ვადით? ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემას ფრანგები დღეს პირველ ტურში შეეცდებიან, თუმცა წინასწარი მონაცემებით, ვინაიდან პირველ ტურში ცნობილია, რომ ვერც ერთი კანდიდატი, ვერც სარკოზი და ვერც მისი მთავარი მოწინააღმდეგე სოციალისტი ოლანდი 50%-იან ზღვარს ვერ გადალახავენ. ამიტომ სავარაუდოდ საფრანგეთში მეორე ტური გახდება საჭირო, რომელიც 6 მაისს არის დანიშნული. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დილიდან გაიხსნა აქ საარჩევნო უბნები 8 საათიდან და ფრანგები ცდილობენ საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რას აცხადებენ ამ მომრჩევლები, რომლებიც საარჩევნო უბანზე უკვე მივიდნენ. ყველამ უნდა მისცეს ხმა იმისათვის, რომ რაიმე შეიცვალოს საფრანგეთში, მაგრამ ხალხის აქტიობა არ შეიმჩნევა. შეიძლება იმიტომ, რომ ადრეა. ეს ჩემი პირველი არჩევნებია და ძალიან ადრე ავდექი. მეგონა, რომ უამრავი ხალხი იქნებოდა უბანზე. Саркози იქნება თუ ოლანდი ბევრი არაფერი შეიცვლება, მაგრამ პირველ რიგში ეკონომიკური კრიზისია დასაძლევი. ველოდები ეკონომიკის გაუმჯობესებას და უმუშევრობის პრობლემის დაძლევას და ასევე იმიგრაციის რეგულირებას, რაც ყველა ქვეყანაში ხდება და მგონია, რომ აქაც საჭიროა. სწორედ ამის მიხედვით გავაკეთებ არჩევანს. საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნებში 10 კანდიდატი მონაწილეობს, თუმცა გამარჯვების რეალური შანსი მხოლოდ ორ მათგანს, სარკოზის და სოციალისტ ოლანდს აქვს. Саркози хмас ელისეის სასახლეში აძლევს. ოლანდი პარიზ გარეთ, ქალაქ ტულში. ასე რომ საფრანგეთში პირველადი მონაცემები მაშემდე გახდება ცნობილი, რაც ყველა უბანი დაიხურება. ანუ საღამოს 8 საათის შემდეგ. ოფიციალური მონაცემები უფრო მოგვიანებით. და შეიძლება სარკოზის ის штаბში მისვლას დღეს გეგმავს, ისევე როგორც ოლანდი. თავის მომხრეებს ისინი სწორედ მასშტაბებში შეხვდებიან. ასე რომ წინასწარი განწყობა საფრანგეთში ასეთია. ყველა ცდილობს მისცეს ხმა და საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. თუმცა ვინ გახდება საფრანგეთის პრეზიდენტი 2017 წლამდე, ანუ მომდევნო 5 წლის ვადით, ჯერჯერობით უცნობია.